განსხვავებული აზრი არ მაქვს. კარგით, ომეთით მაინც არაფერს არ ეტყვის. რატო? მე მომწონს სათაური. განვაგძოთ. კივი არ არის. კივი ხო ბიბლიოთეკაშია? კი ბატონო. როდის შემოვა? ვერ გეტყვით. ალბათ ასე თვის ბოლოს. დამზადეთ, დაელოდეთ. განვაგძოთ განხილვა. ვინ არის გასვი ეს კივი? ჩვენ დამშობელია? კი არის რო? ტაქსი შედება ეს ავტორი. და ნახავს იქა და ტაქსი ფრიონება და დარჩაო იმ კაცს. აკო. მე წავიკითხე და ბოლო ვერ გავიგეო. ბოლო არ თავდება. არა, ეს უნდა დაუნტავრებელი რომანია. დაუნტავრებელი ამბა. სცენარი, მუსიკა, გამოსახულება, ეს არის კინო. მაგრამ ყველაზე მთავარია მაინც სცენარი. ესა კონდა მე და ზერელ ცისფერტები. მოთხრობაც იყო და დაბეჭდილიც იყო ეს. და საერთოდ არ მიფიქრია ამაზე, კინო გამოვიდოდა თუ არა. ინდო დიალოგებია, წარიელი დიალოგები. ხო და წინაპირობა ასე იყო, სამანიშვილის დედნაცვალს იღებდნენ ჭიათურაში. სცენარი ჩემი და ზერელი იყო სამანიშვილი. და ჩავედი და ერთ მოსაწყენ დღეს, წუმიან დღე იყო და დამპატიჟებლები არ ჩანდნენ. თუ იმალებოდა რა ვიცი, იმედოდა ელდარი. ხო და საქმე რო არფილი ხო წავიკითხე ეს. გამარჯობა, სოსო. გამარჯობა, ბატონო ირონი. გაშვები როგორ ახლა? არამეშას გარო გამზამდები. რა ვიცი, ვეღარ გავედი შობლებაში. ეს სადი ხავი სოსო, რატო არ ჩანდება? მუშაობ. ეს ნაფული გასო. ვიღაცა ზედმეტი. ჰა? აი მე უკაცრავა. მე გავაკაცრავ ბოიში. სავანიშვილზე რომ უშაობდით, ჭიათურაში იყო გადაღებები და სასტუმროში ცხოვრობდით. ერთ საღამოს ჩემთან შემოვიდნენ რეზო და ელდარი და ლომერ ახლედიანი იყო ოპერატორი. რეზო თქვა რომ წაგიკითხავთ მოთხრობა დავწერეო ერთიო და ერთ მოთხრობას აიკითხავთ. ანუ და გაგვეხარდა ძალიან რა საქმე რა ქონდა ახლა ჭიათურაში ვიჯექით საღამოს. ამოიღო და დაიწყო კითხვა ცისფერი მთების. კითხულობდა თვითონ. უნდა გენახათ როგორ კითხულობდა ამას, როგორ აქცენტებით ყველას განასახიერებდა ყველა პერსონაჟს ამ მოთხრობიდან. ნუ აი სიცილით და ვიხოცებოდით რომ უსმენდით რეზოს ამ აი ესეთი წარაგიტყდა თვითონაც როგორი სიცილი იცოდა ისეთი ჩუმბი ჩაღიღინებული რაღაცა ხითხითში ვაში და ასე კითხვით დაამთავრა ესე და ვიკითხეთ შენი რეცენზია აი ესეთი ყველას მოგვეწონა ძალიან მაგრამ მე პირდაპირ ვუთხარი ამას კინოში არავინ არ გადაგაგებიებს შემორეზო ეს დაწერე გააკეთე დაწერილი მოთხრობა და დაბეჭდე და ექნება აი მოთხრობა ყველა სიამოვნებს წაიკითხავს მაგრამ არა მგონი ეს ახლა მოსკოვმა ამის ის გაუშვას ასეთი რაც იქ ხდება ეს რაღაცა მე მგონია არის იმ ეპოქის პირდაპირ ქრონოლოგიურად რო აწყდერო მთელი საბჭოთა დაწყებული და აი ბოლოსკენ მიმავალი უკვე იცინასარმეთყველა ეს გრევა ამას მე ვუთხარი არ გა ну არ ვიცი მე ჩაუჯდნენ რეზო და ელდარი და გააკეთეს და წინოლე ფილმი გამოვიდა შეიძლება შევაპირებდი გასვლას მაგრამ ამის გულისათვის დარჩე უსათოოდ წავიკითხე დიდი მადლობა ელდარი თქვენ მე გადავიღებ ამას დავწერო სცენარი თქვენც აქ დიახ აქ მომზადეთ როგორ მიგადრებ მე ბოლომდე არ მჯეროდა მეტად რომ აქ არ არის არც ინტრიგა არც სიყვარული არც პურიშამა არც სიმღერა არ მარტო ლაპარაკი
მაგრამ ამ დიალოგებმა და ლაპარაკმა ესე იგი რეჟისორმა ამბა რეჟისორ სხვა ვერ გადაიხადა ამას ელდარ ვარყოფილა არ გამოვიდოდა ჩემის აზრით რაკეთი მოიტანე მიხედე შესაქმეს მაშინ ახლავე შევალოთართ მე ძუჭე ისუნა დაწერა მოთხრობა პატარა მოთხრობა სულ იყო რაღაცა 5-6 გვერდი ცისფერი თები ქეოდა იმას ეს იყო თვითონ სტუდიაზე იმიტომ ეს ვითარება რომელიც მე იქ არის ესეთი უძრაობის ვითარება ჩვენ სტუდიაშიც იყო იმიტომ რომ დაქონდა ეს სცენარები გაუთავებელი სამხატვრო საბჭოები მე მოსკოვში წასვლა იქ უარყოფა მე ისევ წასვლა და ესეთი ვითარება იყო ეს არის დიახ აჩა ცოტა მადროვედან მიხედავდი კარგი აი მე დაიწყო ამისი გაფართოება ხოცა გადავწყვიტეთ რომ მოდი აბა სადოთ სცენარის გაკეთება ხედა რა სიგარეტი არ გაქვენ აღარეთ არიყო არც მარქსიდი არც ჩამონგრევა არც სესილე თაყაიშვილო თამაშობს ეს ყველაფერი მე ნენელა დაიწერა სწორედ იქ ძველ მის სახლში ორივე სცენარი დაიწერა პრემიები იქნება ქალბატონო პრემიები კი არა ხელფარჩი ვერ დაგვირიგებია სად არის ოთარი ამდეხამ ქვემოთ თველია აა კიდე შევაქანა მარჯვნივ თუ მარცხნივ მეჭაკაც ერთი თითქმის ყოველდღე ხვდებოდით მე და რეჟა იმიტომ რომ გვერდი გვერდ ცხოვრობდით და მივიდოდი ხოლმე მასთან და საუბრობდით რაღაცაზე ერთმიური და მე თვითონ დასკამდე რომ ეს დამახასიათებელი არის არამარტო სტუდიისთვის თქვათ არა არამარტო რედაქციისთვის არამედ საერთოდ დამახასიათებელია ჩვენი ვითარებისთვის და საქმისადმი დამოკიდებულებისთვის ჩამოუშვი აუცილებლად დაგიკავ ესე ეს კინოსტუდიაში ხდებოდა ეს ყველაფერი ის ყველა ის სასცენარო გამყოფილება ის დირექტორი თუ ის თანამშრომლები სუ არიან აღებული ის ხალხია ვინც იყო ის მუშაობდა კინოსტუდიაში ну არა მარტო კინოსტუდიის რედაქციების გამომცემლობების ზოგადი სურათია ერთი კონკრეტული არ არის ერთი კონკრეტული ორგანიზაცია ან კინოსტუდია ან რომელიმე გამომცემლობა ან რომელიმე რედაქცია და ის არის რა ერთი ბევრისაგან ერთი ხო და პროდუქტები იყვნენ თინიკოს ჩაუკეტია ძალიან კარგი თუ ჩაუკეტია სანთინიკო სად არის ხო შესვენებაზეა გასულ მე რედაქციაში მუშაობ ცხოვრება და კინოსტუდიაში თითი ხანია კოლეგიაში და სულ მუდმივად იყო კარების გაღება და ჩემი ის თუ წაიგიდღე კი ყველა უნდა არის საკითხული არა ეს იმ დროინდელი სიტუაცია გივი გივი ჩვენ ვართ გივი რეჟისორის ასისტენტი ვიყავი მე პირადად ჩვენ ოთხი ვიყავით ბატონ ელდარის მოწაფეები მისი სახელოსნოდან ოთხი კაცია გვიყვანა მოგცა ოთხი რვეული სანამ მოსამზადებელი პერიოდი იყო დაგვირიგა რვეულები დაგვირიგა წელიწადის დროები და გითხრა იფიქრეთ ამაზე და ესე იგი ყოველ პირაში ერთხელ თათვირი ქონდა და ჩვენ ცდილობდით რომ რაღაც დეტალები მოგვეფიქრებინა რაღაცა უკან ფონზე რაღაცეები ყველაფერს ეხებოდა ტანსაცმელს სიარულის მანერას ამ რაც ჩვენ გვებარა იმ კადრებში აი თქვათ იმ გამვლელების გამოვლელების სტატისტების ეპიზოდის მონაწილეები ეპიზოდში მონაწილეების ხასიათებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე დაიბადა ეს ისა გერმანული სწავლა ფრანგული სწავლა ეს არ იყო სცენარში კომსი კომსა ჩემო შუქრი ალორ ვაიონ კესკი პასისი ვოლა ეგარდერ ლე პაფომ მუსიე ვოზ ავე ვიუ და ტერიბლ მერსი მონშე შუქრი ორევა ორევა მერსი ადიო ჩვენ წერდით რაც მოგვივიდოდა თავში მე ვიკრიბებოდით ხოლმე კვირის თავზე აი ეს განიხილებოდა და ელდარი ამას აგროვებდა უკვე იღებდა ამას შეარაღებაზე და შემდეგ ის და ბატონ რეზო ჭეიშვილი უკვე სცენარში სვამდნენ რა ან ტექსტუალური მასალა თვითონ დიალოგის ჭირდებოდა ამას ან არ ჭირდებოდა უბრალოდ ესე და არის ეს ქონარ ვიხავთ გზაში თამათი მოდა გადაარეს ძალებაში ერთის და მეორე
ძალიან დაკაიებული ვარ შემოსოთა, მაგრამ აი წავიკითხავ. დიდი მადლობელია. მადლობელი მე ვარ, რა დროზე მომიტა. ეხლა ჩვენის. შეიძლება ეხლა ჩვენი გამოძახება? თანაც ტექნიკაში გარღვევი. ერთი სიტყვით კანცელარიაში ბეჭედი და აწყვეტილი და ამ ბატონს თავი დაანი. ჩვენ ისე დავამუშავეთ ეს. რეჟისორთან ერთად ასეც დამუშავდა რომ სცენარია გადაღებული, მაგრამ ზუსტ სცენარი თუ ვერ გადაიღებთ. თქვათ, ეს იმპროვიზაცია აღარ გამოიწოდა და ხშირად მიხდებოდა გადაღების დროს დიალოგების დაწერა და ჩამატება. რა მითხარი თქვენ ვინ დაბირეკა? უფარად, უფარად. აა, მახსოვს უფარად. ეს სურათის შესახებ. რა შეიძლება სურათის საკითხ? დღესვე გადავწყვეტ ბატონო. მიშა აქარი, გრიშა აქარი, მიშა რა იყო და? უთარ. ყველაფერს გავაკეთე. ძალიან უთო. რა თქმა უნდა, ბატონო, ბაბა მე რას ვაკეთე? როცა რაღაცა გამიჭirdeboda, როცა რაღაცა აი ტექსტი იყო სახიობს უჭირდა ხოლმე, მაშინ რეზო მოდიოდა და ვასწორებდი და უკვე მეორე გადაღება ხდებოდა. წაიკითხეთ ბატონო იროდიო. მე რამდენად ვეკითხები შეგაიგას? კითხულობ. უკვე წაკითხული მაქვს ფაქტიურად. შვებულებაში ვერ გავედი შენი გულისათვის. ჩვენ ჟანში ვიჯექტის ყარად რომ აი ეს ბზარი იყო უცი თუ რამე დააგდებოდა და ამატები თუ რამე ზედმეტი იყო ეს დამდგმელი რეჟისორმა იცოდა და ვიცი მე ვოდი სვიხდი მაგრამ მაინტერესებდა აი ეს ბზარი იყო აქ თუ არა ალბათ იყო შეიძლება არც იყო არც არამან არიცის ალბათ იყო ოდიშიხტი ბატონო. ჩვენ ვიყავით თანამოაზრე. გამარჯობოთ. ორგანდეთ. ჯერ სანამ მარკ შეიდერს გაიცნობდით თქვენ, ჩვენ დავდიოდით ეს ასისტენტები მთელ თბილისში და ბზარებს ათვალიერებდით და ვიღებდით და ხალხს ეგონათ საიდანაც იმიდან. რაღაც სადგური მისი რაღა მეტეოს თუ რა რა ქვია სეისმური იმიდან სამსახურიდან ესე იგი ყველაფერი იმას ქენით რა რაც თბილისში ბზარი იყო რა და მოუტანე ფოტოები ელდარს იმდენი ფოტოები ხო ბზარების რომ თვითონ იყო მარკ შეიდერი კი მაგრამ ეს ყველაფერი როგორ დაადგინეთ მე ამ საქმის სპეციალისტი ვარ სამთო ინჟინერი მარკ შეიდერი ვარო თქვენ არ ამბობდით მარკ შეიდერი და სამთო ინჟინერი ერთად იგი მოკლას ეს ორორის სათაური. ისე მე ხომ ამბობდი მარკ შეიდერი გვჭირდება მეთქი. კი, როგორ არა? მარკ შეიდერი უსათო გვჭირდება მეთქი. ამ ხრის გამოდებაში 1 2 კარგი მარკ შეიდერი არ უნდა ყოლოდა? რა საქმე? ამ უნდა ყოლოდა. რა დღეა დღეს? პარასკევი. აი ხედა. მე მინდოდა ვულკანოლოგიზე ყოფილიყო ეს ფილმი. არა, სიუჟეტიც მოუღებეთ. ეს ჩემი დედაშვილი იყო მაღაროში მუშაობდა ტყიბულის მაღაროში გელაც მაღაროებში. ძალიან წესერი და ხადრიანი იყო. და მე უთხარ გასაკეთებ ამირან, ახლა რა თანამდებობა გაქვს? შახდაში რო ხარ? მარკ შეიდერი ვარ და. ისე გამიგვიდა მეთქი, ვინ არის მარკ შეიდერი? ამას ხო არ ატყულებენ ან რამე დაზვერვაში ხარ ჩაერთე, ასე გველანდებოდა ყველაფერი. ხო და მარკ შეიდერზე გავაკეთოთ ყველა ეს მოუღებდა ეპიზოდები იმ კაცს. მე ეს გადაიზარდა გამიშვი ხელი კაცო. მითხარით ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. გამიშვი ხელი და გერ. მითხარით და ინ არის ხალხო ეს კაცი? საიდან? გამიშვი, გამიშვი და გერ. საიდან? ქვემოდა. მოტოციკლეტები და გარეგანი ხმაური აქ არაფერ შუაში არ არის. ნამდვილად ასია ბატონო. ეს სამთო დარტყმებია. ქანებს აფეთქებენ. ასე რომ თქვენ არაფერი არ გავანდებ. მელამდება კი არა, რაც ქვია, მელამდება. ნამდვილია. ეს კაცი მოგზავნილი ხომ არ არის? რაო, რა ბძანეთ ბატონო, რას აფეთქებენ? ძალიან რთულად განასაღები ფილმი იყო. რთულად განასაღები ფილმების კატეგორიაში გადიოდა, საერთოდ ძალიან დიდი დაფინანსებაც ჰქონდა ამიტომ. მუძნელი იყო ამის კეთება, ამ თავის ინგრევიან ყველაფრიანად ბევრი პერსონაჟებით, იმით, ამით, ამით, ამით. ეს კომედია და თან ისეთი კომედია ცოტა სატირაც ურევია შიგ.
აი ამ თელ ამაზე უნდა მუშაობდეს ეს ყველაფერი რა. ანტურაჟიც, ჩაცმულობაც ისიც ესეც და ეს თუ წინასთან არ მოამზადე შეიძლება არც მოხდეს, არ შედგეს. ამიტომ ეს გამან გამართლა, ჩვენ სერიოზულად ემზადებოდით. უმეტესი ნაწილი პავლოშვილია. გარდა მაგისა, აი ეს ეზო, პატარა ეზო, რომელშიც შაბიამანი არის, ეს ნატურალი. ნატურაში მონახეს ეზო, აი გადავა. შაბიამლის ახალი პარტია მოიტანეს, არ ჩილდება, მაგრამ მაინც მოაქ. გარეთ რომ დავტოვო ულტრაისფერი სხივი მოხდება და სილურჯეს დაგარგავს, ამიტომ შიგნით შეგვაქვს. შემდეგ პეიზაჟი, რომელიც ფანჯრიდან ჩანს, ესე დაშენებული იყო. ვარანცოვის ხიდის ზემოთ რომ ადის, იმაში ტრამვაი დადიოდა. იმ ადგილას, სადაც ილია ჭავჭავაძის მუზეუმი არის გვერდზე, სახლზე იყო ეს დაშენებული. შემდეგ საბჭო ქიმია იქ იყო გადაღებული და ბოლოს რედაქცია. რომელიც მდებარეობდა დადიანის ქუჩაზე. ის აივნები, მოტოციკლები, ჩამოდის გივის რო ეძებენ. გივი ჩვენ ვარ და არ არის. გივი მე ვარ სოსო. გივი წავინ. ის არის იმ შენობაში გადაღებული, სადაც რედაქციო კოლეგი ერქვა. საუნჯეცი იყო, მაშინი გაზმუშავდი, მოხრამაჯავარიანი იყო. თავი რედაქტორი და ასე გაიხარა. თვითონ შენობა, ინტერიერიც ის არის რედაქცია. გაიტანეთ მეთქი. არსად არ ვაგდებ, გაიტანეთ. არ აგდებთ კი არა, აგდებთ. ჰელგრელანდეს აგდებთ. იმიტომ რომ გეშინდა რომ თავი არ დაგეცეს. მე არაფრის არ მეშინია. არაფრის არ მეშინია. მე ჩემითხე გავ. დამეცეს ხო? არ მეშინი. პირველად იყო სამი დათვის სურათი. შიშკი არა ეს დათვები კი დარჩა სურათს სამი დათვი არის ზუსტად. და დათვი ეს ციმბირის დათვი დათვი რუსეთის სიმბოლოა, მაგრამ ამის გატანა უკვე ძალიან ძნელი იქნებოდა იმ დროს. ძალიან ძნელი. ამიტომ დარჩა გრენლანდია და სამი დათვი და ის შიშკინის დათვები აღარ არის. თორა ასე იყო ჩაფიქრო. ეს სამი დათვი აშკარად მიანიშნებდა რუსეთსა და გრენლანდიას არ ჩათვალეს თავიანთ ქვეყანად. მაშინ ასეთ ხატაბალა იყო. ესე იგი მოსკოვს უნდა დაემტკიცა, მოსკოვი ამოწმებდა, მოსკოვი ჩხრეკდა და დიდი ავტორიტეტის ჭირდებოდა. ეს ელდარ შეეძლო კიდე რა საკავშირო იმის დივანი იყო ერთ-ერთი კინემატოგრაფიის და თუ არა ძალიან შეფერხდებოდა. როკოელ კენტი იყო ასეთი შესანიშნავი ხატვარი, რომელიც ხატავდა ზუსტად ამისთანა პეიზაჟებს. და ძალიან კარგად ხატავდა. ჩვენთან იყო ბოტაფორი ვოლკოვიჩი გვარად ესეთი. ჩვენ მიუტანეთ მას იმისი ნახატები, ციგნი მიუტანეთ როკოელ კენტის და უთხარით რომ მოდი ერთი გადახედე ამას და შენ შენებურად დახატე ეს სურათი. ფილმის რეკვიზიტია რა. მაგრამ სახეერი რეკვიზიტი არის და გამოხატავს რაღაც აზრს რა. გაყინულ მდგომარეობაში არა ყველაფერი რა საერთოდ. არ იძრევა არაფერი რა. მადლობა ღმერთს, გადაგაქვს სურათი. კი არ გამაქვს, ვამაგრებ. რას ამაგრებ? ეს უნდა გაგეტან აქედან. მე არ ვიცი ძიავას რაც მითხრეს იმას ვაკეთ. ჩამოდი დაბლა. ჩამოდი ხა? ჩამოთ, ჩამოთ. ამას რა გამაგრებს? სუმორკეულია კაუჭი. ფილმი ასეთ აბსურდულ ელემენტებზე იყო აწყობილი, რა თქმა უნდა, ეგე და შაბიამანიც არის გარკვეულად რაღაცა აბსურდი.
რა უნდა მოიტანეს და თვითონაც უკვირთ რა უნდა, მაგრამ ნუ რახან მოიტანეს, მოიტანეს და ნუ ასე იყო რა. არ დაფედე? ხედა რა. გიბატონო, შაბიამის პარტია მოიტანეს. ტექნიკურ განყოფილებას გიბატონო, გისმენ. კინძმარაული და ხილი მოიტანეს. გავალდა შემო. შემოდი უსათოდ. არა, ხედა რა. ციშვილის სცენარში იყო ეს რა. შაბიამა. რამდენი სომა დაგჭა ჩასატარებელი? გეგმით 18. გეგმა ვალდებულებით 21. ხო და ჩავათავოთ როგორ მე სპარტალი. ნუ გაგვთით სალაპარაკო. ვეცდებით ბატონო მაშა, ვეცდებით. ორი პერსონაჟი აბსოლუტურად. ეს ზია მიშა. როზის სულ კაბინეტში და იმ სურათის ქვეშ და ბოლოს დაეცემა თავზე მაინც. გაიტანენ და პირდაპირ იმას დაეც, მაინც იმას დაეც. იგეუნება რომ თქვენო ძველი ტანკისტი ხართ. აუ მამდე ვიღავე და მე ავიწყდება და ძველი კავალერისტი ხართ თქვენო და არ შეგეშინდეთ. არავის გიდეუნება ტანკისტი ვიყავი კავალერისტი არ ვარ. ო მამდე. ხო და ესენი არიან სუფთა ეს დირექტორი და ეს კაცი სუფთად აღებული სიკვდილი. ის კაგო ზეზიგური და ის დავა ეს მე ვარო მადლა ის არის. ასეთი ტიპი იყო კაკა. აი გაც. როდის წავიკითხოთ? რა სწინა შენ წაკითხო, მე რა ამას ვერ წავიკითხავ? აბა რა საკეთებ აკაც? გამბავია სამდენი დაგიწერია. მაგლია კიდე. როდის განვეხილოთ? აქამდე არ უნდა გაგვეხილა? შენი საქმე მაგურებს კაც. ცოტა მიდექი, მოდექი, შეატოხები რაც. ხოდა გაწოხე. ძალიან კარგი. სოსო არის მუდმივი სტუმარი რედაქციის. მეც არის სოსო. მაძლობა. მეც რა იმ დროს ახალგაზრდა ვიყავი და რომ დავდიო რედაქციაში. ჰმ. ოთარს მოეწონა. ასულს მოსთხოვს იმე თუ თავის ნათქვამს ვერ გადათქვამს. სხვათა შორის ჩვენი სიტყვა იწერება. ლაპარაკში ხელფას გვაძლევენ. პრემიასაც. თქვენ თუ წაიგითხეთ. მე ახლაც ვკითხულობ თუ ხედავ. სასწრაფო განყოფილებას უბრალოდ იყო ერთდროს ცნობილი კაცი იყო მიხელ მგალობიშვილი, კატოღიდან დაბრუნებული. დახურეთკარები? დადარით კაბინა. ამოუშვეს რაღაც იმ დადგენილებებით ომის დაწყებამდე მართლა და ნუ თბილისში ცხოვრების უფლება არ ჰქონდა. არც ქუთაისში. აი ამ მიშა მგალობიშვილს ვინც სურათი რო ეცემოდა. ციავას. ხო და წავიდა იქა. პოლიში თუ სადღაცა სკოლის დირექტორი და რუსულის მასწავლებლად დანიშნეს. მაგრამ ომია გაგანებული და გამოიძახეს ომში. ხო და კომისარი ვიღა ნერვიული კანტუზია აქვს. ხო და ესე უნდა რომ მე ჩემი წასვლა არ შეიძლება. რატო არ შეიძლება აღვი და აქცევს ქვეყანა. აგა იგრება სისხლი და ჩემი შეიძლება შენი არ შეიძლება წითელი ვარ. ეს აგიტიკით იხედება რაღაც თქმა უნდა, მაგრამ სხვის მომ არ უნდა გაიგო. და მე ვო ტროცკის დიოხარ, ტროცკის დიოხარო და აღვი და რა უნდა მაგაც აქ. მარტო სიტყვის გაგონებს ეშინოდა. მე ტანკისტი ვიყავი, ომამდე. იცით რა თქვენ? ტანკისტი კი არა ისიყავი, მაგე გამოსარკვევია რა იყავი. ვის უბედავ შენ? ბატონო ბასო. მოიტმინეთ. მაპატიეთ. აქ არაფერი არ ხდება. აა ყველაფერი ხდება ის რაც ხდება ყოველ დღე. ხელი კარგი ქონია. ასოების მოხალწობას არ აღუშავს. დავიკითხავ, დავიკითხავ. კი, კითხულობ. აი ხა ვამთავრებ და რაღაც ერთი მეორე. სინამდვილეში ერთი კაცი კითხულობს, რომელსაც არავითარი კონტაქტი არ უნდა ქონდეს მასთან. ეს არის მღებავი. სოსო, დამაკითხე რა შენი ის. დაესწრება საბჭოთა მეორე. ორ საათში მომთავრებული მექნებ. ეს პერსონაჟი იყო ჩემ წარმოდგენაში და ისედაც და ღებავი გამოვიდა რა კარგი გამოვიდა, იმიტომ რომ ეს დიალოგიც იყო იმზე ჩემ აკურული მქონდა როდის გაიტანსურაც. როცა გინდა ხვალ გაიტანო, არა ხვალ არ მეძლება. მაბა როდის როცა გინდა და ზეგო, ზეგო, ზეგი არ მეცლებო. აბა როცა გინდა მითხარით და იმ დროს არავინ არაფერს არ აკეთებს. მოკლედ ამასაც ყველა დააკის, კიბო. ის რომ თუ გახსოვთ ეს სცენა რაშობი გაცო. ჩამოგამე მიგაქო სურათი. არა ბატონო, ოღამაგრებ. რა სამაგრებ უნდა გაგეტანო და ასე. აი ეს აბსურდის. აბსურდი ძალიან რეალური იმაზე დავმო. ეს ორი სათაური მაინც დატოვე არა? კი. აი მე სასალაივე. ამას თქვენ ვერ გაარჩევთ, მომეცით მე თვითონ წაგიკითხავთ. ოლანდე?
ბატონო, ბოლო. მოდი ცინავ ხაცოს. ალაგალაგ წავიგით. ძირითადი მომენტები. თუ გნებავთ, სულ არ წავიგით. რა დაბრაზეთ, ცოცო? იახ. კი ბატონო. კი ბატონო, გიახლები. გამომდივარ ახლა. აი ხედა? ამაში ესა. უნდა დავიდე. დაგიმ. ერთი თუ ტრაპატი. ბიუროკრატიაზე არ არის. ეს არა, აი, აუგებრობას იმ სისტემას. მეოთხეში, მეხუთეში, მაღლი სამკროში, ქაღალდის საღნობ და საშრობ სამკროში, პარალელური ბზარები და ბათქაშის ჩამოცვლის ალგებულ შეფთვევებს შეინიშნა. აქ კი მეშვიდეში, მერვეში, მეცამეტეში პერპენდიკულარული. უპარადოდ. ვარაძე პარტკომ მიიღო. ეს არის უსულგულობის გამოხატულება რა. იმიტომ რომ წერლისათვის, სოსოსათვის, მისთვის ეს სასიცოცხლო რაღაცა არის. ეგეთ დამოკიდებულება, ნუ არა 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 და არა ადამიანური დამოკიდებულება არის. გავალთ ახლა შემო. ვისი განხილვა? კი მაგრამ სოსო არავინ არ გააფრთხილა? როგორ არის? მე ასმიულეთ ბატონო რას? თან შენ მეგობრები, ის არ არის ეს შემოსული თავისი რაღაცა ნაწარმოებით პირველად და რაღაცა. იცნობენ, აა, სოსო, გამარჯობა, როგორ ახარ? არ შვები, რასაკეთებ? კიდე მოიტანე? სამივლინებო ქაღალდებია უკვე დამემთა. ორჩი უკვე? გამარჯობა ბატონო რას? რას ლაპარაკებ? ამას რა? ჩვენ უნდა მომაწეროთ ხელი? ჩვენ თქვენ მერე იმოდი. პირიქით უნდა ყოფილიყო. მაგრამ არა უშავს. ხომარ დაგვესწრები? რას გვეთყვი ახალ? დავადგინე რყევის მიზანს. მე? ჩვენს ქვემოთ მეტროს თაღოვანი პირამიდა. აჰა, აჰა. აფეთქებენ წინა მოხტებით. ჩემს იკოფნაში მაგარი ხანები გაიარეს და დღეს თუ არ ახვალ შეწყვეტენ აფეთქებას. გადავრჩენილოთ მეგობრებო. დიდი დრო დაიჭირა სახიობების არჩევანმა. რამაზი თავი დროზე ოთარიოსელმა მოიყვანა კინოში. დიდი გაოცება იყო სამხატვრო საბჭოს, თორსა რამაზი დაინახეს, იმიტომ რომ მიშოულები იყვნენ ბაშიაჩუკს და მამას გმირებს და შემდეგ და 3 წელიწადია სიცარიელეში ვარ ბატონო ვაჟი. რაში ვარო რაო? სიცარიელეში. ძალიან კარგი. სიცარიელეში. ჩვენ ახალგაზრდებმა ძალიან დავიცავით რა, იმიტომ რომ ინტელექტი იყო, ინტელექტი იყო იმაში რა, თვალებში და ფიქრი იყო და სხვანაირი ადამიანი იყო რამაზი. მე შეეშვი შეჩვენ ამ ცვალებადობას, რომელიც ხდებოდა საერთოდ ქართულ კინოში. დააძრელა ბატონო. სადაცაა ჩამოვარდება. კი, მაგრამ რატო უნდა ჩამოვარდეს პატიცემლობას ეხლა ეს ვარ? არ ვიცი ბატონო, ვიცი, არ ვიცი. ის მართა კომენდანტი იყო ძველ სტუდიაში. ესე დადიოდა ნახევრად სამხედრო იმითი. ის რაც წერია და რაც ჩვენ გვინდა რა. თავარია თუ იმოქმედებს. და იმოქმედებდა, ის თამაშობდა იმას, რათა ცხოვრებაში აკეთებდა რა. შემოქმედებითად მიიღო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ვასო ჩერგალაშვილი იყო ცნობილი მსახიობი და მასთან პაექრობა და რაღაცა მაგას ჭირდებოდა გარკვეული ნიჭი. ვათავსებდი ხოლმე რა. მსახიობს და არა მსახიობს რა. ახლა მე და ეხელაწერები თავის ადგილას. კი ბატონო. შიშით მე არაფრის არ მეშინია. ვიცით რომ ტაკის ტიყავით ომამდე. გამოსარკვევია. ვისისათვია გამოსარკვევი? შენს გულში ჩაიხედე. ჩაიხედე მერე? სად არის ალიოშა დევდარიანის არქივი? ფოტო დოკუმენტები, ხელნაწერები სად არის? წაიღეს. სად წაიღეს? შეგარავით სადაც წაიღეს. შენ მიგონი მათ, რას მეღრაკე? ჩემი დამსახურება სათანადოა შეფასება. ხო, შეფასებული. შვიდ მადლობა მაქვს. მიღებული. აი ამას აღარ გაპატიებ, ახლა ესე ითავარ. მიბრძანდი, მიბრძანდი. ის გავარკვიოთ ალიოშა დევდარიანის არქივის საკითხი. გავარკვიოთ. დავარ, ეხლა ესე ითავარ. აბძანდი ბატონო, აბძანდი. დასო, დაიკარგე შენ. დაიარე. შენი ამბავი მაინც არ გაინტერესებს? სულ დაკავებული ხარ. მე სულ დაკავებული ვიქნები ჩემოსო. ჩვენ ვიმოგასვენებ. დეფიციტში საშინელი გარღვევა გაქვს. ვექნება, ბარ გვექნება. დაჟე. აი. აუთაებელი. შეხვედრებ. მომკლა პირდაპირსაც მომკლა. ამას აკურებ. ეს რა ხალხი.
არ არსებობს ამათთვის. არც შემოთვლა, არც საფრთხე, არც ზამთარი. ფოთაშორის ბუში გათობა გამოდო. სისტემიდან ჰაერი არ გამოუშვია და უნიტაზებში წავიდა მთელი ცხელი წყალი. ყველაფერი გამიგია ჩემოსას. ცხენბურთი გამიგია, ხელბურთი გამიგია, ფეხბურთიც გამიგია. ფოტობურთი რა არის? პირველად. ჰოკეია ნამდვილად. ყინჯი ქვია რა იმას ქართულად. ბატონო? აი ყინჯი, ყინჯი. ჰოკი ჯოხი ალბათ. ძალიან კარგი. ერთი სიტყვი ჩემოსასო. დავიკითხე შენი. ცისფერი? ხე. კიდე რაღაც ქვია? ვიანშა. ორი სათაური რაც უნდა ჩემოსასო. თემიკოსთან ძალიან ადვილი იყო მუშაობა და გადაღებაც ძალიან მოკლე ხანში ხდებოდა რა. ერთი წუთი დაბადეთ. იახ. ერთი წუთი დამასადე ველაპარაკები საქმეს. კი ბატონო. ტრანსპორტის საკითხი შეთანხმებულია. რა არის ეს დაგაკვირდები ეშმაკი წაიგი. ვენ არ გელაპარაკები ჩემო ბატონო. დამასადე ერთი წუთი შენ არ გელაპარაკები. კი ბატონო. დაურეკეთ ინტურიში და ყველაფერი შეთანხმებულია. ერთი წუთი მოვილაპარაკე. კარგი ბატონო. მომიჯერეს გაციყო თვითონის. ვაჟაზაზევიჩი, ჭირგაძე. რაღაცა შორიზებულებს, რაღაცებს ჩართავდა ისე, წროთლად. გააკეთილ შობილებთან. ტექსტ, მაგრამ ტექსტის შეცვლა არ ხდებოდა. კიდევ ერთხელ გამარჯობათ ბატონო ბატონო. შეუდექით მუშაობას. ხო შეგუეთ ატმოსფერო. დიახ, აკლიმატიზაცია როგორ გადაიტანეთ? გმართო. დაჭირდეთ. ეს ადამიანი დაჭირდეთ რაც შეიძლება. თოთო მიეთ ერთ ეგზემპლარი ამას წაიკითხეთ. ეს ფრაზები არ არის მაგის ფრაზები, ეს არის ჯეიშვილის ფრაზები. გამარჯობათ ბატონო ვაჟა. როგორ ბრძანდებით ქალბატონო თამარ? ისე ცოტა ნელთფილა თავი მტკივა. 3 კილო დავიკეთე. რაღაცა მაყანყალებს. სიგარეტის ბრალია ყველაფერი. ქალბატონი ცეცილია კატეგორიული წინააღმდეგი იყო ჯერ. მაგრამ მე თვითონ დაიყოლა თავისთავად. ასე უფრო სწორი იქნება. და მე რომ მაგასთან მივედი, მითხა რა ლაპარაკო მე ისე ავათავა. და უკვე დავერდი, არ შემიძლია, აღარ შემიძლია, ბაიგე. წაიღე შენ სცენარზე წადე. არ მომეკარო. მაბაჯი. მოთხარი, წაიკითხე რა სცენარი. რამდენი დღეს გნებავთ იმდენი კონდეტ სცენარი და მე დამირეკეთ მე და მოვალ და მე თქვენ შენი შვილს მეტყვით რა. თქვენი შენი შვილი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გავიდა ერთი ორი დღე. გაისმა ზარი, მითხა რა წავიკითხე, სცენარი მოდის საჩქარო ჩემთან. ნუ მე გავქანდი მაგასთან. კოპალეიშვილის ხელფასი გამოუწერია წვერავასთვის. დაამხდა ჩაცმული, როგორი უნდა ყოფილიყო. თავისი გარდერობიდან ეს ჩაიცვა ყველაფერი, თავის ვარცინობა გაიკეთა, ყველაფერი აბსოლუტურად პაპკები აიჭირა ხელში, ეს რაღაცა პაპკები რო უჭირავს მაგასთან მუდამ ფილმში. არ არის. არა. აი ეგეთი უნდა იყოს შენი გმირი. სოცო არა ხარ შენ? კი, ქალბატონო თამარ, როგორ გზანდები? აი მე მომკლა თავის ტკივილებმა. შპილკასაც ვერ მიგედე. მართლა შენზე შვიდი მანეთია დარჩენილი. დეპონებზე გადავიტარე. ლუბას მიაკითხე, ლუბას. დიდი მადლობა. მე მოთხარ, დიდი სესილია. მე ამას თქვენ როს გადავიღებ ადღეში. აი გეფიცებით რა. ადღეში. არ გაგაცვალეთ როგორ აწვალებენ ხოლმე სახელებს მეთქი რა. ნუ იქით აქეთ რაღაცა და ბოლოდ დათანხმდით. ჩვენი ოპერატორი იყო ლევან პაატაშვილი. ძალიან დიდი ოსტატი არის ლევანი რა. ჩვენ ცეცილიას მაგერად სხვა სვინეს გამოვიყენებდით, ის დააყენებდა სინათლეს, ყველაფერს რეპეტიციას გავატარებდით, ჩავატარებდით ყველაფერს და აი მაშინ მოყავდა ცეცილია, როცა აბსოლუტურად ზათიო ყველაფერი და თვითონ გადაღება ხდებოდა მართაც 5-10 წუთში. ჩავაჯენ მაგას არ ხონ. საბმიდი ხარ შვებულების უცხრწები აგერ მაქა. დამთავრდა ჩემი შვებულება ფაქტიურად. კიდე ვიტყვით, არ ირყევა ხო? არ ირყევა. ბიზნეს თაიდან იყო. ამის მიუხედავად მე-5 თუ მე-6 გადაღებაზე გახდა ძალიან ცუდად. აღმოჩნდა სამთავროში. ეკიმო გიტყვით თუ ცოტახანი დაგვაცალეთ. როცა იქნება რაღაცა კონდიციაში ჩვენ უნდა წამოვიყვეთ, მოვიყვანთ და ჩვენ მეწარვეყვანთ. ციგარები არ გააქვთ? გვაქვს. კი, როგორ არა, აგერა. მე მე. როგორ ზონდები ქალთან თან? ნელსფილად, ბარხებს რაღაც. შავიკითხე შეფარდა. თავი მტკივა და შპილკებს ვერ ვატარებ. და დანარჩენი 5 დღე აი ესე მოყავდათ სამედიცინო მანქანით. გადავიღებდით 1 წუთში, 2 წუთში, 3 წუთში, 5 წუთში.
და წაიყვანა ისე სამოთხოვოში. რა შუაშია გემი? დედამიწა არ ირყევა გონია? ირყევა? ისა ქალბატონ თამარ, პრემიები ხარ არის? შეიძლება იყოს, შეიძლება არა. ხელბასი? არა. შეულების ფული? ფული არის, ვარა დირექტორის ყადაღაა და ქალბატონ თამარ უწესებს ხელი მოწერილია. და ხდება ესე რა. ამზანეთ? ვაიმე. ისევ შევანხადა. პოლონდი მეპარებოდა მეტიტონ ეჭვის. ანამდე პირველი პრემიერა არ ნახე და ხალხი აფთონებული არ გამიდა. დღემდე ინტერესით უყურებენ. ეს არ ჩაითოლა იმ დროს ბიუროკრატიასთან ბრძოლა იყო ან რამე. რომ მნიშვნელობა დაკარგოთ. ეს არის აბსურდის კომედია, აბსურდის. აბსურდის მაგა ეთანამედროვე კედელი ხიმილით. სიყვარული გადაღებული, კარგი არტისტები იყვნენ, კარგი მსახიობები იყვნენ, კარგი ოპერატორი იყო, ცნობილი ოპერატორი. მუსიკაც ია ანჩელის მუსიკა და ეს ხომ არის ძრადაცებულება, ვინ მოგიწვია? არ ვიცი ბატონო მასო. ოგზალი, ხო. სურათი გამოვიდა 83 წელს. 85 წლამდე ის ეკრანზე არ გამოსულა. წარმოადგენთ კომიტეტში. კომიტეტმა მოგცა პრემია. მაგრამ როცა წავიღეთ მოსკოვში, იქ ცუდი ამბები დატრიალდა. ქრისტეს ეს არის ანტისაბჭოთა ფილმი. მაგრამ ასეთი სიტუაცია მოხდა. თითქოს უნდა გაჩერებულიყო ეს. და ეს უძრაობის პერიოდია და გარბაჩოვი ჩამოვიდა ბიჭვინთაში. და შეუთვალა ეთქობა შევარდანაძეს, რომ ქართული ფილმები რო წამოხვალ, წამოიღებ რა. ჩამოიტანეს რამდენიმე ფილმი, მათ შორის იყო ცისფერი მთები, მაგრამ ის იყო ქართულად. და ვის თარმა იმან მომიყვა. გარბაჩოვმა უყურა ისინა და მე უთხრა შევარდა ედუარდ, ჩვენ რომ რამე არ გავაკეთოთ, ჩვენ თავზე ჩამოგვერევა ჩვენი სახელმწიფო. ერთგვარად ცისფერი მთები რეზოს ასე თქვათ შექმნილი სცენარის მიხედვით იყო ის ნათქვამი, რომ ეს მოხდება აუცილებლად. და მართლაც მოხდა. ეს და მე ფიქრობდით რომ გამოსულიყო კარგი ფილმი. და იმაზე რომ ის იქნება წარმატებული ფილმი ხომ აჩვენეს კანის ფესტივალზე. კანის ფესტივალის დირექციას უნდა რომ ყოფილიყო კონკურსში, მაგრამ კომიტეტმა არ გაუშვა და იქ კიდე სხვა ჩვენებები იყო და იყო განსაკუთრებული ხედვა. საერთოდ კანის ფესტივალზე ფილმს აჩვენებენ ერთხელ. ცისფერი მთები აჩვენეს დილას. აცაძე რაღაცა დღეს და იყო ძალიან ცოტა ხალხი და იყო რამდენიმე კრიტიკოსი. გაიხა ხმა, რომ ეს არის ძალიან კარგი ფილმი და მოეწყო მეორე ჩვენება მეორე დღეს საღამოს. უკვე დიდ დარბაზში მე საერთოდ არ მიშვიდი ფესტივალებზე, ну, ესეთი დამოკიდებულება იყო ჩემს მიმართ. და მომიყვეს მე, რომ უკვე ძალიან ბევრი ხალხი იყო კრიტიკოსები და დაიწერა პრესაში, რომ ეს არის კაფკა, ეს არის გოგოლი. ეს ძალიან დიდი შექებაა ფილმს. ბატონ, ახლა გიგაღირსებენ. კაპრემონტის ფულს. სურათი გამოიტანეთ, ბატონ. ალე, ალე. ძალიან კარგი. მე ასე მეგონა, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის საქართველოს. ფილმი წავიღეთ დელის ფესტივალზე, ინდოეთში. ფილმი აჩვენეს და მე იყო პრესკონფერენცია და ყველამ თქვა, რომ ეს არის ინდოეთზე. შემდეგ ჩვენ წავედით ფესტივალი ვენაში, იყო ვენიალი ასეთი ფესტივალი. იქ რომ ნახეთ, ქუჩაში გამიყვანეთ და დიდი შენობა იყო და მითხეს, რომ აქ რომ წერილი გაგზავნო, ან ვერასოდეს ვერ მიიღებ პასუხს. ესე რომ ეს არის არა მარტო ჩვენზე, არა მარტო ყოფილ საბჭოთა კავშირზე, არამედ ეს მუდმივი თემაა. შარშან ცისფერი მთები იყო კანის ფესტივალზე. 1000 ფილმიდან არჩეს 10 ფილმი.
აქ იყო ესეთი დიდი რეჟისორების ფილმები, როგორც იყო ფელინი, ანტონიონი, მილაშ ფორმანი, გოდარი და სხვები. და მათ შორის იყო ცისფერი მთები. და მან მიიღო კლასიკოსის წოდება ფილმმა. ერთხანს რესტორანში რიყეზე ბევრი იყო ეს დედაღაცა და დამჭა მობილური მაგიდაზე და ამაცალა რაღაც. ჯერ ვერ გავიგე სახლში რომ მოვიდი, მე მოვიზი არც მანქანაში არ წავდა. მივხვდი რა. წაიღო რაღაც. და დილით მირეკავს ელგუჯა ესე კი. შაპატავა. საუდის დირექტორი. რო ფულია გასაღებია. ისი ფულ თურმე მობილურებს შუა გივიჩვენა და ესე თურმე მერიცხება ეს კაპიკები გაზდილა და ავედი ავიღე და ზუსტად მობილურის პული შეხვდა. ზუსტად რაც ღირდა ეს რაც დავკარგე. იმდენი მომწეს და ვიღიდი ახლა. იმავე დღეს. ივი სოსოვა. ივი. ივი არის? მე მგონი არა. ძალიან საყვარელი მაგაზი ყავდა, გარდაიცვალა. ბიზნელაძე პოეტი ძალიან კარგია სულაძებდნენ იმასაც რედაქციაში. კივი ჩვენვართ მედოს ბევრი სიყრიდა მასალებს და პოეზიის განყოფილება იყო წის გარში საუნჯეში. ყველას პასუხის გაცემა დაანძელა და კივი ჩვენვართ და კივი სათარი და იყო და აქინდება და დაიბადა და გაჩნდა პერსონაჟი რომელიც არ არის არჩევს საერთოდ არ არის.